გორჯო მხარაგაულის ტყეპარკის შუაგული, ლომის მთა, ზღვის დონიდან 2200 მეტრი. ღრუბლებითა და ნისლით დაფარულ ამ ადგილას ტელეკამერა პირველად ხვდება. ეს ქედი დასავლეთ და სამხრეთ საქართველოს ერთმანეთისაგან ყოფს. ზაფხულში აქ ამოსვლა კარგ ფიზიკურ მომზადებას ითხოვს, თუმცა გორჯო მხარაგაულის ტყეპარკში მისული ტურისტებისათვის ბევრი ისეთი სერვისი არსებობს, რომელიც აქ გადაადგილებას სასიამოვნოს ხდის. აქ ამოსვლა ორხედიანი მანქანებითა და ველოსიპედებით არის შესაძლებელი. თიდან კი ულამაზესი ხედი იშლება. მარჯვნივ ბორჯომის ხეობა, მარცხნივ კი ხარაგაულის რაიონი. აი ამ ტერიტორიაზე გადის ეროვნული პარკის ერთ-ერთი ბილიკი, ნომერ პირველი ბილიკი. აქ მოსულ ვიზიტორებს აქვთ საშუალება ნახონ, როგორც მდიდარი ბუნებრივი ლანდშაფტები, ასევე ცხოველები, სხვადასხვა ფრინველები, ასევე სხვადასხვა ისტორიულ-კულტურული ძეგლები. გარდა ამისა, აი ამ ტერიტორიებზე მდებარეობს საზაფხულო საძოვრები და მათ შეუძლიათ ვიზიტორებს, რომ ისარგებლონ ეკოლოგიურად სუფთა რძის ნაწარმით. როგორც აღმოჩნდა, ლომის მთაზე ყველაზე ხშირად უცხოელები ადიან. ლონდონიდან ჩამოსული სტუმრები აქ ჩვენს გადამღებ ჯგუფსაც დახვდა. მათი ნაწილი მთაზე მოწყობილ ვიზიტორთა თავშესაფარში ცხოვრობს, ნაწილი კი ეგზოტიკურად საკუთარ კარავში. ნაკრძალის თანამშრომლები უცხოელ ტურისტებს ქართული ბუნებისა და ქართული სამზარეულოს გაცნობაში ერთნაირად ეხმარებიან. I walked up expecting ეს საქართველოს გასასვლელად ლონდონიდან ჩამოვიდი ბორჯომის ტყეპარკში დარჩენას ერთ-ერთი ვაპირებდი, მაგრამ აქ ისეთი გასაოცარი სიმამაზე ვნახე, რომ ალბათ კიდევ რამდენიმე დღე დავრჩები. ყველა ჩემს ახლობელს ვურჩევ, რომ ჩამოვიდნენ და ნახონ ეს საოცარი მთები და ლანდშაფტი. ბორჯომის ნაკრძალში ტურისტები პირველად ვიზიტორთა ცენტრში მიდიან და 9 ბილიკიდან მათთვის სასურველ მარშრუტს ირჩევენ. ისრაელიდან ჩამოსული ეს ტურისტებიც ახლა ყველაზე საინტერესო და ექსტრემალური ბილიკი. ბორჯომის ნაკრძალში შარშან ჩემი მეგობარი იყო და მან გვირჩი აქ ჩამოსულიყავით გითხრა, რომ აქ არაჩვეულებრივი ადგილებია. ნაკრძალში რამდენიმე დღეს დავრჩებით, შემდეგ კი ბათუმში გავემგზავრებით. ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკის სიახლოვეს მდებარე ეს გოგირდის აბანოები მისაღწევად არც ისე ადვილია, რადგან სამანქანო გზა აქამდე არ მიდის და ფეხით 2 კილომეტრია სავალი. ამის მიუხედავად რომანოვების ძველაბანოებთან მუდმივად ხალხმრავლობაა. აქაური წყალი სხვადასხვა დაავადებების სამკურნალოდ გამოიყენება. ადამიანებს აქ მთელი დღის დასვენება 50 თეთრი უჯდებათ. სამკურნალო წყალია, სპორტსმენებისთვის, გუნთებისთვის ძალიან კარგია. საწკისი მარილები, რემატიზმები, სახსრების დაავადებები, ალბათ ეს წყალი მაგისტვის უნიკალურია. ბავშვებს ძალიან უხარიათ აქ ამოსვლა, იმიტომ რომ ყველაზე კაი ადგილი ეს არის და მე ძალიან კმაყოფილი ვარ აქ ვინც მუშაობს. რაგე ბიჭები ქვემოთ არიანო, ასუფთავებენ, კაი პირობებია. ამოვედით და ნახეთ, ძალიან მოგწონს. ეგ არის რომ ცოტა შორი არის და უგზაობა. რა თქმა უნდა ეს ამოსვლა. ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკს ბოლო პერიოდში ტურისტებისათვის საჭირო ინფრასტრუქტურა და სერვისები დაემატა. მინიშნებები ყველა მიმართულებით არსებობს, რათა ტურისტმა მისთვის სასურველ ადგილს ადვილად მიაღწიოს. დაცული ტერიტორიების სააგენტო მუდმივად ცდილობს სერვისების განახლებას. ეს არის ერთ-ერთი ეროვნული პარკი საქართველოში, სადაც ყველაზე მეტი უცხოელი ტურისტი ფიქსირდება. ეს გამოწვეულია იქიდან, რომ ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკი არის პანპარკების ევროპული ქსელის წევრი. ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკში ვიზიტორთა რაოდენობა ივლისის თვეში წინა თვისგან შედარებით 16% გაიზარდა. ველოსიპედების გაქირავებითა და სხვა სერვისებით მიღებული შემოსავალი კი 39%-ით.